სიუჟეტის დასაწყისში აღნიშნე, ძალიან ბევრ ჯერ მოგისმენია ისტორია ლევილზე, მაგრამ ყოველ ჯერზე, როდესაც უყურებთ, ძალიან ემოციურია. გადაცემის ბოლოს 86 წლის ქართველ გეოფიზიკოსზე უნდა გიამბოთ, რომელიც ახლა ხან სამეფო ასტრონომიული საზოგადოების საპატიო წევრად აირჩიეს. ორგანიზაცია იმ ადამიანებს აერთიანებს, რომელთაც მსოფლიო დონის მიგნებები აქვთ. დედამიწისა და ბუნების კანონზომიერების მკვლევარი აკადემიკოსი ამ საზოგადოების ერთადერთი ქართველი წევრია. თამაზ ჭელიძეზე მოგიყვებათ კეთი ფარცხალაძე. საქართველო, რომ არის ასეთი ლამაზი თა არის? საქართველოს აწვება არაბეთი. რუსეთის პლატფორმა არის უძრავი. იწვევს შეჭყლეთქვას, ჩვენ ასე ვთქვათ, ვიჭყლიდებით ამ ორ დიდი ფილაქტის შორის. ჩდება რღვევები. ეს იწვევს დეფორმაციებს, მთების წარმოშობას, ეს იწვევს მიწისძვრებს. საქართველოს სილამაზის ამგვარი განმარტება ალბათ იშვიათია. თამაზ ჭელიძე დედამიწის მკვლევარიცა და ბუნების კანონზომიერებებისაც გეოფიზიკოსია. ევროპის საბჭოს დიდი კატასტროფების შეთანხმების სპეციალიზებული ცენტრის დირექტორი. ამერიკის გეოფიზიკური საზოგადოების, ამერიკის სეისმოლოგიური საზოგადოების, ევროპის ექსპერტთა საბჭოს, ნიუ-იორკის აკადემიის, მსოფლიო საძიებო გეოფიზიკის საზოგადოებისა და მსოფლიო ინოვაციური ფონდის წევრი, ახლახანს სამეფო ასტრონომიული საზოგადოების საპატიო წევრად აირჩიეს. ორგანიზაცია იმ ადამიანებს აერთიანებს, რომელთაც მსოფლიო მასშტაბის მიგნებები აქვთ ასტროფიზიკასა და გეოფიზიკაში. ამ გუნდში თამაზ ჭელიძე ერთადერთი ქართველია. დიდი მადლობა ამ საპატიო ჯილდოსთვის, რასაც ბრიტანეთის სამეფო ასტრონომიული საზოგადოების წევრობა ჰქვია. ეს ჯილდო ჩემთვის, ჩემი ქვეყნისთვის დიდი პატივია. მე ვარ ამ საზოგადოების პირველი წევრი საქართველოდან. ეს ნიშნავს, რომ მე ვარ გამორჩეული გეოფიზიკოსი ქვეყანაში. ჩემი პედაგოგები ყოფილ საბჭოთა კავშირში არსებული პოლიტიკური სიტუაციის პირობებში ვერც კი იოცნებებდნენ სამეფო ასტრონომიული საზოგადოების წევრობაზე. ეს შესაძლებელი გახდა მხოლოდ დამოუკიდებელი საქართველოს სპირობებში. Ну, это დიდი სტიმულია, დიდი დაფასება ქართული მეცნიერებისთვის საერთოდ, რა თქმა უნდა, ეს არ არის ჩემი დამსახურება, არის ჩემი მთელი წინამორბედების. ეს არის ფაქტობრივად კომპლექსის შეფასება. კომპლექსურად თამაზ ჭელიძის სამეცნიერო შრომა თითქმის 70 წელს აერთიანებს. მეცნიერებათა დოქტორის ხარისხი აქვს ფიზიკა-მათემატიკაში და ქიმიაში. მისი ხელმძღვანელობითაა შექმნილი საქართველოს სეისმური დარაიონების რუკა. 90-იანი წლებიდან ეს ადგილი გეოფიზიკის ინსტიტუტი მისი ყოველდღიურობის ნაწილია. აკადემიკოსის პირადი კონტაქტებით და ძალისხმევით ინსტიტუტი ფიზიკურად გადარჩა. მუშაობის შესაძლებლობა გაჩნდა. გარემოში, სადაც მეცნიერება არათუ პრიორიტეტია, მხარდაჭერაც კი მოსაპოვებელია, რთული უნდა იყოს მსოფლიო მასშტაბის სიტყვა თქვა. სამწუხაროდ ძალიან ჩამორჩებით ბოლო წლებში. Ну, ის რაც ჩვენ გავაკეთეთ, მე ვთვლი, რომ ძალიან ესეი გასაკვირიც არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულება ჩაკუდან. გეოფიზიკის ინსტიტუტის ლაბორატორიაში ახლა მიწისძვრის მოდელირება ხდება. ამ სისტემის შექმნა შორეულ პერსპექტივაში, მაგრამ მაინც შესაძლებელს ხდის მიწისძვრის წინასწარ განსაზღვრას. ყოველი ესეთი მიწისძვრა მზადდება და აქვს თავისი წინამორბედები. სწორედ ამაზე მუშაობთ ახლა ძირითადად. აი ამ ფორშოკების ანალიზით შეიძლება გარკვეული წინასწარი, ასე ვთქვათ, ნიშნები აღმოვაჩინოთ, რომ მიწისძვრა მზადდება, დიდი მიწისძვრა. ახლა რაც ჩვენ გავაკეთეთ ბოლოს, ეს არის მანქანური სწავლება. მანქანა სწავლობს, როგორ დააპროგნოზოს, რომ თქვათ, ხვალ მოხდება მიწისძვრა, აანალიზებს იმდენ წინამორბედს, იმდენი მეთოდით, რომ ეს ადამიანის ტვინს აღემატება.
ამის შესახებ მსოფლიო ავტორიტეტულ სამეცნიერო გამოცემებში დაიწერა, რაც მიგნების აღიარება. თამაზ ჭელიძემ მსოფლიო სამეცნიერო საზოგადოების ყურადღება ასევე მიიპყრო მეწყერისა და წყალდიდობის ადრეული შეტყობინების სისტემის შექმნით. სისტემა გლდანის მეწყერულ ზონაზე გამოიცადა. ამ მეთოდით დაკვირვება მიმდინარეობს ენგურზე, ვერეს ხეობაშიც. წყლის დონე ტელემეტრულად კონტროლდება, ლაივ რეჟიმში ხდება დაკვირვება და შესაბამისად საფრთხის განსაზღვრა. სისტემა დაპატენტებულია, მსოფლიო ბანკიც დაინტერესდა და გაჩნდა პერსპექტივა, რომ ქართული მიგნება სხვა ქვეყნებშიც დაინერგოს. სამეცნიერო დონე პრინციპში გარკვეული არის. კომერციული დონე სამწუხაროდ გაცილებით უფრო ძიმე აღმოჩნდა. სამეცნიერო საქმიანობასთან ერთად ამბობს, რომ ბევრს კითხულობს, თეატრიც უყვარს და ბოლო წლებში ისევ მიწაზე მუშაობამ გაიტაცა. სხვა კუთხით, ნაფიტრებში უდაბნოს მსგავსი ნაკვეთი შეიძინა და მეუღლესთან ერთად გააშენა. ადამიანმა თავის ცხოვრებაში უნდა რამდენიმე რამ მოასწროს. დაწეროს წიგნი, ყავდეს შთამომავალი, დავრგეთ ხე და რამხელა გაიზარდა ეს ჩვენი კედარი რამდენიმე ცალია, ალბათ კიდევ დავრგავთ. 86 წლის მეცნიერი აქ სიმბოლურად განვლილ გზას აფასებს. შვილიშვილებისა და შვილთაშვილების გარემოცვაში ხვდებით და ვხედავთ, როგორია მისი საზოგადოებრივი და პირადი სიკეთე. 12-13 წლიდან ბებო-ბაბუსთან ვიყავი ხოლმე და რაღაცა განსაკუთრებული გზნობა მქონდა ხოლმე, სულ და ძალიან მაგრა რაც მახსოვს, იყო ხოლმე, რომ ბაბუს დავყავდი სულ სკოლაში. ძირითადად განვიხილავდით ხოლმე, რა წავიკითხეთ მაშინ. მთელი ბავშვობა მახსოვს, ისევ ატარებდი ბაბუსთან ერთად დროს, რომ ეს ყოველი ჩვენი გადაკვეთა იყო ჩემთვის თავგადასავალი. ყმა ჩამოშვერილი ვიდექი უსმენდი, მიყვებოდა პლანეტებზე, წიგნებს მიკითხავდა, მიყიდა მიკროსკოპი, რომელშიც ალბათ ყველაფერი ჩავდა, რის ჩადებაც შეიძლებოდა. თმა, კანტურის ნამცეცი, რა ყველაფერი. და მე და ბაბუ ეს საღამოვით ვიჯექით და მიკროსკოპში ვიყურებოდით. დღეს ფოტოგრაფი ვარ. ალბათ შემილია დავაკავშირო ეს რაღაც ვიზირში ყურება ამ ყველაფერს. ყოველთვის სამაგალითო ადამიანი იყო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ცხოვრებისეულ მაგალითებს და ასე ვთქვათ გაკვეთილებს მაძლევდა. ორი პრინციპი აქვს ჩემი გადმოსახედიდან, რომელსაც არაზოს არ აღვეს. ერთია სამართლიანობა და მეორე შემთხვევაში არის, როგორ გითხრა, ტყვილის არქმა, ტყვილის აბსოლუტური აუტანლობა. ძალიან დიდი მიღწევა აქვს ცხოვრებაში, რომ ეგეთ რაღაცას იპოვე, რისთვისაც ზათხარო ამდენი ხანი გადადო და თავდაუზოგავად იშრომა. ბაბუ ნათელი მაგალითი არის ამისი. იყო პერიოდები, როდესაც მუშაობდა და შედეგი არ ჰქონდა, იმიტომ რომ 80-იანები იყო, საშინელება ხდებოდა, მაგრამ ბოლო-ბოლოდ აგერ ნახეთ, როგორც დაუფასდა ყველაფერი და თეთრიშურით ფშურს, მართლა როცა ეგეთ რაღაცას აღმოაჩენ ადამიანი, ანუ იპოვა ის, რაც ცხოვრებაში უნდა ეკეთებინა.